გამოშვებას ვიწყებთ სიღატაკის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანების ისტორიით, რომლებიც თავის გადასარჩენად ღია ცის ქვეშ ვაჭრობენ. ლუკმა პოლის საშომნელად, რომელს თავს განსაკუთრებით პენსიონერები ვერ ანებებენ. იმის გამო, რომ ასაკობრივი პენსია წამლებისთვის არ ყოფნით და პირველადი მოხმარების პროდუქტებზეც ფასები საკმაოდ მაღალია, თვიდან თვემდე ისინი თავდაუზოგავად მუშაობენ. ხანდაზმულ მოქალაქეთა უმრავლესობა მაღალმთიანი აჭარიდან მძიმე ტვირთს ტრანსპორტით ეზიდება და ბათუმში აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მინიმალური თანხის სანაცვლოდ ღირის. ძეგი ამბობთ ქუჩაში სავაჭროდ გასული მოხუცების მძიმე ყოველდღიურობაზე. მცივა ვიყინებით, უხელო მწებელ ხელებს ვერ შეხედეთ და სიებული მაქვს თითები. და თელი დღე ვიყინები, რომ რაღაცა ორი მანეთი ვიტანო სახში და პური ვიყიდო და ვჭამო საჭმელი. იმისთვის, რომ ნათელა თურმანიძე მოჯახში პურის ფული შეიტანოს ბათუმის ცენტრალური ბაზრის მიმდებარედ, საკუთარი ხელით მოყვანილ მწვანელს ყიდის. ხანდაზმული ბაზარში სოფელ მერისიდან დადის და დანიშნულების ადგილამდე ყოველდღიურად დაახლოებით 2 საათის გზას გადის. გამთენიისას დგება რა თვირთით 2 ტრანსპორტის გამოცვლის შემდგომ მოახერხოს და საკუთარი შრომით მოწეული მოსავლის გასაყიდად ბაზარში დროულად მივიდეს. ჩემი ასაკის ხალი ახარ უნდა იჯდეს, მაგრამ რა ვქნა, რომ ოჯახს სჭირდება ფული და შრომი პროდუქტი რაღაცა, მინდა რომ რაღაც მივიტანო სახლში ორი მანეთის და რა ვქნა. სჭირდება სახლში ხო? ის მინდა რა ქვია, ზეთი მინდა, შაქარი მინდა, ფქვილი მინდა, ყველაფერი გინდა სახლში, ძროხას ქატო უნდა. სნეული მომყავს და რაღაც რაღაცები რა ცოტა ნიგოზი წევს, გაფუჭო და თხილი სამლაში ჩავაბარე, 3 ლარი რამე არის. ისიც ნახევარზე მეტი ფარო სანამ შეჭამა გადაუყარე. 3 ლარი თხილი ჩავაბარე. ეს ნიგოზის სულ ერთი მეშოკიდან ეს ამეუღე გაფუჭდა. ამინდები იყო ცუდის, ლად გაფუჭდა და გადაუყარე. ერთი მეშოკიდან 2 კილო სამეიღე ფარა და ცხოვრება აგიდა. მოხუცი ყვება, რომ სიდუხჭირისა და არასაკმარისი პენსიის გამო იმისთვის, რომ იარსებოს, ყინვასა და სიცივეში უწევს მუშაობა. ნათელა ბებო ამბობს, რომ გაძურებული მგზავრობის საფასურის გამო ხშირად სავაჭროდ გამოსვლას ვერ ახერხებს. ეს გამოვდივარ 7-ზე, ჩამოვდივარ ახალ 8-ზე 9:30-ზე. დღეში ერთია რაფი, არცა და რაფი არც დადის. ჩამოვა ქედაში, ხალხი არ არის, ნახრას იმანა ძალიან და ჩაანსხას ბენზინი და ჩაანსხას, ხო? დაბრუნდა წევიდა უკან. ქედის ქვეშ სხვა მანქანით უნდა ჩამოხვიდე, ორჯერ მანქანა გამეიცვალა რომ ჩამოხვიდე. ხოდა რომ ჩამოვდივარ, ისე უნდა წევიდე, ახლა რით უნდა წევიდე. ჯანმრთელობის პრობლემების მიუხედავად მუდმივად ცდილობს სიდუხჭირეს არ დანებდეს და შვილებსა და შვილიშვილებს ლუკმა პურის შოვნაში დაეხმაროს. ხელებიც მტკივა, სახსრებიც მტკივა, ყველაფერი წელიც მტკივა, მაგრამ ხომ ვერ იქნები მშიერი და ხომ უნდა ჭამო საჭმელი რაც ხაიყიდო. ხოდა უნდა იშრომო რა უქნა. იმდენი ნობიოდა 400 ძირი და არ მომიკრეფია 4 კილო. იმდენი ვიშრომე და ფარო სანამ ხა შეჭამა. ვითომ წამლავენ, გეარებენ გზაში, ვითომ წამლავენ და ერთ გაწამლავენ და всё გეარებენ წევლიან და ჩემი თხილი საერთოდ არ შეწამლეს და ჩავარდა ყველაფერი შეჭამა ფაროსანო ძიში მგეარ ასეყრია. გაძურებულ ცხოვრებაზე საუბრობს ნუდარ იაკობაძეც. იგი სავაჭროთ ხულოდან დადის. გვიყვება, რომ მოწეული მოსავლით დატვირთულს, ყოველდღიურ გრძელ გზას, ამორტიზებული ინფრასტრუქტურა ცურთულებს. თავის გადასარჩენად მძიმე შრომა უწევს. გვიყვება, რომ მასთან ერთად ბაზრის მიმდებარედ ყოველდღიურად ღია ცის ქვეშ, წვიმასა და ყინვაში მაღალმთიანი აჭარიდან ჩამოსული უამრავი ადამიანი ვაჭრობს. თუნი გზებია და მანდომებს 3 საათ ნახევარ 4 საათს. იმიტომ რომ ძველებურად აღარ მიჭრის. ძველი ყოფილა სიბერე. აღარ გახიმი სამადან თამამად ხო იცი ჩემი დაფიდან აღარა. სიბერეა პენსია არ ყოფნის. ამას მე ვამუშავებ, მე არაფერს არ ყიდულობა გაღმერთი ჩავა. სულ ჩემი არა სასწრაფო. ნივაში, ზამთარში, ციცხლში, ზაფხულში, ქარში. მოდიან ესე იგი და ზამთრობას ხელს არ უწყობთ, ავარდება ხალხი აქ ნამდვილად. ჩემი შეხედულებით ბევრი ზედამაზრიდან დაწყებული ესე იგი ვიცნობდი ხალხს უკვე ხალხი აღარ არიან ცოცხალი, ძველი ხალხი გაიკაფა და წავიდნენ ამ ქვეყნიდან. ახლებიც ავარდებიან უკვე. დიდები, დიდი მაფიოზები ყლაპავენ პატარებს. და რჩება ორი კლასი, მდიდრები და ღარიბები. აი ამას ქვედა მეც ვერა. არიან ისეთების მე მხდება ლუკმაპურზე ესე იგი მოაქვს რაღაცები და ესე იგი წვალობენ მთელი დღე, რომ ლუკმაპური იყიდონ რაღაცები და წაიღონ და ოჯახები არჩინონ. ბევრი მხდება ასეთი მეძალი.
მოხუცები, რომლებიც გაჭირვების გამო საპენსიო ასაკშიც ქუჩაში ვაჭრობენ, ხელისუფლებას აკრიტიკებენ. ამბობენ, რომ მათ მიერვე არჩეული, მათივე ძალისხმევით, თბილ კაბინეტებში მოკალათებული პოლიტიკოსები ხალხის საჭიროებებზე უნდა დაფიქრდნენ. მთავრობამ თვითონ უნდა შექმნას ისეთი პირობები, შეიმუშაოს პარლამენტმა, მინისტრთა კაბინეტებმა, რომ ხალხს ჰქონდეს რაღაცა გარკვეული შეღავათები. აშდე ოპოზიციამ, პოზიციამ უნდა შეთანხმდეს. საერთო ენა უნდა გამონახო. ყველამ თუ თავისებურად იხტუნავა, არაფერი არ გამოა. ბიზნესმენი მილიარდურები გახდა. ის ფასს უმატებს. გაჭირვებულმა კაცმა ვეღარ შეიძლება და ვეღარ იყიდა და ვეღარ ჭამა. ხო ასეა? კი, ეგია ბიზნესის განვითარება და ტურიზმის ხელშეწყობა. ოხუც ქალს რო არ უჭირდეს, აქ დაждდება სიცივეში და ქარში, არ დაждდება. ხო, ალბათ უჭირს. ხელისუფლების წარმომადგენლები მუდმივად იწონებენ თავს ეკონომიკურ ზრდაზე საუბრით, თუმცა ფაქტია, რომ საქართველო კვლავ რჩება ქვეყნად, სადაც სიდუხჭირის გამო პენსიონერებს თბილი სახლის ნაცვლად თავისა და ოჯახების სარჩენად ყინვასა და სიცივეში ღია ცის ქვეშ უწევთ ყოფნა.